ალეკო ელისაშვილი წიგნს წერს ციხეში, ასე გავრცელდა ინფორმაცია. თქვენი აზრით როგორია და რაზე იყო? შავშენკიდან ალბათ რა. ალეკო ელისაშვილი არ გაიშვა არსად საერთოდ. კიდე რა გინდა? მაგინებინე აკაცუკებზე რა გეხვეწები შეიძლება? ალეკოზე გვაქვს კითხვა. თუ გინდათ ალეკოზე მითხარით რას ფიქრობთ? არის უკაცობის კაცი, всё, ერთი სიტყვით ეგრე რო ვთქვათ რა. კითხვა არის ალეკო ელისაშვილზე ესეთი. წიგნს წერს ციხეში. თქვენი აზრით რაზე იქნება და როგორი გამოვა? აქ ეწერა არ ჯობდა. რამის დაწერას აპირებდა, რაღაც ღეში წავიდა სისულელის გულისთვის. როგორ შეიძლება ესეთი რამე იკადრო ამხელა კაცმა, რაც მაგან გააკეთა. საშინელება ჩაიდინა. ძალიან მეცოდება, მაგრამ უტვინო ყოფილა ძალიან მაგარი. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ალეკო ელისაშვილი წიგნს წერს ციხეში. თქვენი აზრით რაზე იქნება ეს წიგნი? სისულელეებზე, 1000 სისულელეზე. მე მაგ კაცს ცოტა უარყოფითად უყურებ. საერთოდ არ მჯეროდა არასდროს ალიკო ელისაშვილის და არც მინდა რომ დავიჯერო ყველაფერი. არ უყურებ მაგათ სერიოზულად. სულ არ ვიცი ალეკო ელისაშვილი ვინ არის შვილო. თქვენც ვერ შემეცნით. არ ვიცი, რა ვიცი, რაში. ალეკოზე რას მეტყვით ისე საერთოდ როგორც პოლიტიკოსი? არასერიოზული კაცია. წიგნზე რომ მითხრათ როგორი გამოვა ან რაზე იქნება? როგორც თვითონ არის ისეთი გამოვა სავარაუდო. ალეკო ელისაშვილზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ წიგნს წერს ციხეში. თქვენი აზრით რაზე იქნება ეს წიგნი ან როგორი გამოვა? აი მაგაზე არა მაქვს კომენტარი, იმიტომ რომ სისულელე გააკეთა მაგამ თავის ცხოვრებაში. ისე ალეკო ელისაშვილზე რას მეტყვით? არასერიოზული ადამიანია. ალეკო ელისაშვილზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ციხეში წერს წიგნს. თქვენი აზრით რაზე იქნება ეს წიგნი ან როგორი? მაგის დაწერილი წიგნი არ ვიცი. არ გამოგვადგება არაფერი.